მოგე საუბრებით ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის გამომწერებო, ჩემი არხის სტუმრებო, თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარობს ტარო საჯარო გაშლა, ასე თემაზე. რას აპირებთ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენს მომავალს? რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო? მოდით ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს. რას აპირებთ ეხლა? თქვენი ფიქრები, თქვენი გონება, თქვენი აზრები რას კარნახობთ? რას კარნახობთ? როგორ ხედავთ თქვენს მომავალს ტარო და რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო? ესე იგი, თქვენს წინაშია კლასიკური ტარო, რომელიც ძალიან მიყვარს. ეს არის ნამდვილი ტარო. ტარო რაიდერ ვაიტი. კლასიკური ტარო. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. რას აპირებთ ეხლა თქვენ ამ პერიოდში, ამ ეტაპზე, ეხლა ამ დღეებში, სამომავლოდ? როგორ ხედავთ თქვენს მომავალს? რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო? ნახოთ, შევეკითხოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენთვის გაჟღერდეს ინფორმაცია, ძალიან საჭირო, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან აუცილებელი. ეს ინფორმაცია შეიძლება იყოს თქვენთვის როგორც გამაფრთხილებელი. იგი, რას აპირებთ ეხლა? მოდით ნახოთ, როგორ გხედავთ თქვენ ეხლა ტარო, ხო? ეხლა როგორ გხედავთ? ნახოთ, შევხედოთ. ადამიანი, რომელიც არის ტარიყოს დაბნეული და დგანს ისეთ ნაბიჯებს ერთი მეორეზე მიყოლებით, მცდარ ნაბიჯებს, წინ არ იყურება, რა შეიძლება მოყვეს ამა თუ იმ ნაბიჯს, რა შედეგი შეიძლება დადგეს, ხო? აი, რას აპირებთ ეხლა? თქვენი ნაბიჯი გათვლილი გაქვთ? რა შეიძლება მოყვეს ამ ნაბიჯს? გათვლილი გაქვთ ის წყალქვეშა დინებები, ის ვთქვათ მოსაუდნელი რაღაც სიტუაციები? რა შეიძლება მოყვეს ამ თქვენ ნაბიჯს? ნახოთ აბა, აი ძალიან ძალიან ნიამიტური ნაბიჯი, ნაბიჯის გადადგმას აპირებთ. ნახოთ აბა, თქვენ გონიათ რომ ეს არის ძალიან ჭკვიანური, ძალიან თქვენთვის ბედნიერების მომტანიება, შევხედოთ, შეიძლება მართლაც მასია. მოდით ნახოთ. რას მოგიტანთ აი ეს ნაბიჯი? რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი? შეიძლება ეს უკვე მომხდარია, იცით? შეიძლება უკვე მომხდარია ან მოხდება ძალიან რაღაც უახლოვეს დღეებში. ეს არ არის, როგორ გითხრათ, ჭკვიანური ნაბიჯი. მაგრამ მალევე სამყარო დაგიდგება გვერდით და მოეგებით გონს, რომ ეს არ არის ის ნაბიჯი, რას თქვენ გჭირდებათ ბედნიერებისთვის. სამყაროს მადლი, რომელიც გაფხიზლებთ და დაგანახებთ ამ ყველაფერს, ამ ცდარ ნაბიჯს, ვიღაცის საშუალებით, რაღაცა სიტუაციის საშუალებით. სიტუაცია შეიქმნება ისეთი, რომ თქვენ დარწმუნდებით ამას, რომ თქვენი ნაბიჯი მართლაც სადაც თქვენი ფეხით მიყვართ, ხო? აი ის მოქმედება, რასაც თქვენ თვითონ ჩაიდენთ, თქვენ თვითონ დაინახავთ, რომ ეს არის თქვენთვის, არ არის სასურველი, მოკლედ. მადლი, ღვთის მადლი, სამყარო ხარში გიდგებათ აი ამ სიტუაციაში. აი ამ ძალიან ბრიყული ნაბიჯის დროს გვერდით გიდგებათ. უყვარხართ თქვენ სამყაროს, უყვარხართ ღმერთს, თქვენ არ ხართ განწირული დაღუპვისთვის. ჯერ ერთი, რომ ფინანსური მადლი გადმოდის თქვენზე და მეორეც კიდევ პიროვნება დგას თქვენს გვერდით. პიროვნება დგას, ისეთი ძლიერი პიროვნება, რომელსაც შეგიძლიათ ენდოთ მამაკაცის სახით. აი ნახეთ, მამაკაცის სახით ჩანს ძალიან სანდო პიროვნება.
მოდით ნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს სიტუაცია, უკვე გამოსწორებული თქვენი შეცდომა, სამყარომ გამოასწორა, აი შეიძლება ითქვას ამ მამაკაცმა გამოგასწორებინა თქვენ ეს შეცდომა. და ეს მამაკაცი არის ნამდვილი ღვთის მადლი თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ ახლო მომავლის, აი ეს დღეები, ახლო მომავალი. ჩანხართ აქ თქვენ, ჩემო კარგო. ქალბატონებისთვის იშლება ეს გაშლარი ქალბატონებისთვის. ჩანხართ თქვენ, აი აქ გაძლიერებული ფინანსურად, კმაყოფილი, ძლიერი ქალბატონი, ჭკვიანი ქალბატონი. და ვნახოთ, რა გაქვთ გულში თქვენ. რა გაქვთ გულში? რაღაცას ელოდებით, იცით? რაღაცას ელოდებით, რომელსაც თქვენ აუცილებლად მიიღებთ და ძალიან გაგიხარდებათ. უბრალოდ ეს რაღაცა იმ პერიოდში ვერ ჯდება, რა პერიოდში თქვენ ელოდებოდით აი ამ რაღაცის მიღებას. რაღაც ვადები გადაცდება. თქვენი კმაყოფილება ამ საქმიდან. კი ბატონო, თქვენი კმაყოფილება. უფრო რა ჩანს, იცით? ფინანსები. ფინანსური კმაყოფილება ჩანს. ეხლა მე მაინტერესებს. თქვენს გვერდით ვინდგანან, აი თქვენი ერთგული ადამიანები ვინ არიან ესენი? ვისაც უნდა ენდოთ, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო იმ ადამიანებს, ვისაც უნდა ენდოთ. ამოვიდა ქალბატონი, ამოვიდა მამაკაციც, რომელიც სადარაჯოზე დგას, რომელიც გიცავთ თქვენ და თქვენ თვითონ ამოქვედით ფინანსებთან ერთად. ქალბატონი ვინ არის, რომელიც გიცავთ, რომელსაც გულში ყავხართ? შეიძლება დედაა, შეიძლება და. არის კიდევ მამაკაცი, რომელიც ეხლა ზურგში ქცევით არის, მაგრამ არ გეგონოთ, რომ თქვენზე არ ფიქრობს. თქვენზე ფიქრობს და ის შემოტრიალდება თქვენკენ და გადმოდგავს ნაბიჯს. მოდით ნახოთ, აბა ეს მამაკაცი მაინტერესებს, შემოტრიალებული და მისი ნაბიჯები თქვენ ცხოვრებაში. მისი ნაბიჯები თქვენ ცხოვრებაში. აქ ჩანს რაღაც დიდი გრძნობები, ვიცით? ერთმანეთზე დამოკიდებულება ჩანს თქვენი და ამ მამაკაცის. ეს მამაკაცი დარდებშია, განცდებშია. ამ მამაკაცს ძალიან უყვარხართ თქვენ. ძალიან. მას გონია, რომ დასრულდეს ურთიერთობა. თქვენ შეგიძლიათ აგრძნობინოთ რაღაცნაირად, მისწეროთ, ან დაურეკოთ, ან რაღაცნაირად აგრძნობინოთ, რომ თქვენ ისევ ყავთ გულში. ნუ რა თქმა უნდა, თუ გიყვართ და თუ ყავთ მართლა გულში. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. დიახაც, თქვენი გრძნობა არის ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ ამ პიროვნებას უფრო ძლიერი გრძნობა აქვს თქვენს მიმართ. თქვენ სათანადოდ ვერაფასებთ ამ პიროვნებას, იცით? სათანადოდ ვერაფასებთ. მოდით ნახოთ, აბა ალბათ გაინტერესებს თქვენი ერთად ყოფნა. თქვენი ერთად ყოფნა ურთიერთობის განახლება ჩანს და ურთიერთობის უფრო გადახალისება. ურთიერთობის გადახალისება. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ? თქვენ რაღაცას ორჭოფობთ, იცით, ამ ურთიერთობაში დარჩეთ თუ გახვიდეთ, რაღაც საკუთარ თავს ეკითხებით. რატო? ეს ურთიერთობა რაღაც კითხვის ნიშნების ქვეშ არის. მოდით ნახოთ, სამყაროს მოსონს უარა ეს თქვენი ურთიერთობა ამ მამაკაცთან. ნახეთ, პირდაპირ მადლია ეს თქვენთვის, ეს მამაკაცი საჩუქარი, ღვთის საჩუქარი, ღვთის საჩუქარი. გაითვალისწინეთ, ტარო ესე ხედავს ამ ურთიერთობას. საჯარო გაშლაა. გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ეს კონკრეტულად თქვენზე ასრულდება, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. შეიძლება რეზონირდეს, შეიძლება რაღაცა დაემთხვეს, მაგრამ ზუსტად
ამის გარანტიას ვერ გაძლევთ. თქვენ ბეუბნი ხართ. Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, როცა პერსონალურად იშლება ტარო. Персоналурат, ერთი პერსონისთვის. Რა ბედნიერება მოდის თქვენკენ? თქვენს თვალწინ მიიღებ არკანებს. Რა ბედნიერება მოდის თქვენკენ? ბედნიერება, სტაბილური ბედნიერება ნახეთ. სტაბილური ბედნიერება, მაგრამ როგორ არის იცით? Და კარგი პერიოდი. Კარგი, მშვიდობიანი, აი რო თქვენ ლაღი პერიოდი მოდის თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ იქნება ცოტა ჩავარდნები და ისევ ამოხვალთ. რაღაც პერიოდული ჩავარდნები და ისევ ამოხვალთ. მაგრამ ზოგადად კარგი მშვიდობიანი პერიოდი იქნება. აბა რა არის დაკავშირებული ამ პერიოდთან ნახოთ. ამ პერიოდთან არის დაკავშირებული ფინანსები. ზოგადად აი ამ გაშლაში, ამ დღევანდელ გაშლაში, ფინანსები, სულ მონეტები ამოდის. ვნახოთ აბა რომელ სფეროში უფრო გიმართლებთ თქვენ, პირად სფეროში თუ ფინანსურ სფეროში. ეს თქვენ ამოხვედით, თქვენ როგორც ძლიერი ქალბატონი, მომხიბლავი ქალბატონი, დაცვა გაქვთ ვენერასი და ანგელოზის დაცვა. ნახეთ, აი ანგელოზის ფარველობის ქვეშ ხართ. ამ პერიოდში, აი ეს რაღაცა გარკვეული პერიოდი, თქვენ ხართ ფარველი ანგელოზის, განსაკუთრებული ფარველობის ქვეშ. რაღაცა პერიოდი. სტაბილურობა, ფინანსური სტაბილურობა. გაძლიერებულად ჩანხართ, თქვენ დაცვა გაქვთ პლანეტა ვენერაზე. და თაყვანისმცემელი ამოვიდა. ეს არ ჩანდა ახლო, მე მგონი ეს ახალი ვიღაცაა, ახალი. ეს უფრო ახალგაზრდა, ვიდრე ის წინა ჩანს, წინა იყო. ეს არის უფრო რაღაც არასერიოზული შეუმდგარი პიროვნება, რომელსაც კარგად გამოზის ფლირტაობა. აი ზამაიც არ დაეჯერება ამის გრძნობებს. ვნახოთ სიყვარულში გამართლება. ამოვიდა აქ სამართლიანობის არკანი და დაფარული ინფორმაცია. დაფარული ინფორმაცია. თქვენს გვერდით ჩანს პიროვნება, მეგობარი, სანდო მეგობარი, რომლისგანაც ბევრ რამეს სწავლობთ, რომელსაც შეგიძლიათ გაუმხილოთ თქვენი გულისნადები, თქვენი აზრი. ვკითხოთ, დაეკითხოთ მაგალითად, როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. რა ურთიერთობა ეს? აქ ჩანს რაღაცა მოლოდინის რეჟიმში ხართ დავა თქვენთვის. რას წარმოადგენს ეს პიროვნება, ვნახოთ. თქვენი განცდები ამოდის ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, თქვენი გრძნობები და რაღაც იცით ძალიან დროში გაჭიანურებული ურთიერთობა. გინდათ რომ რაღაცნაირად ან იქით იყოს, ან აქეთ. გაურკვევლობა ურთიერთობაში. გაურკვევლობა და მოდით ახლა რა ვქნათ იცით. სულ ცალკე ამოვიღოთ. სამი არკანი, იმიტომ რომ გაგვიწვდა საუბარი, ეს ხომ საჯარო გაშლა, ეს ხომ პერსონალური გაშლა არ არის. სულ ცალკე სამი არკანი ამოვიღოთ თქვენს იღბლიანობაზე. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასე თემაზე. რას აპირებთ ახლა? როგორ ხედავთ თქვენს მომავალს და თქვენი იღბალი? როგორი იღბალი მოიჩქარეს თქვენკენ? რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო. და ალბათ ასე წერქმება ვიდეოს. რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო. ახალი პიროვნების შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში და ძველი სიყვარული გადის, წარსულში მიდის,
და ახალი პიროვნება შემოდის გრძნობებით, ინტერესებით, დაინტერესებით. თქვენს მიმართ ძალიან ისეთი ქარიზმატული პიროვნებაა. აქ ჩანს ენერგიები, ენერგიების რაღაც ისეთი გაცვლა-გამოცვლა რაღაც ადამიანებს შორის. ვინ არიან ეს ადამიანები? თქვენ ხართ ერთ-ერთი. თითქოს მსუბუქი კონფლიქტია, რაღაც დიალოგის გზით უნდა მოგვარდეს ეს სიტუაცია. ანუ იღბალზე ვსაუბრობთ, ხო? რა იღბალი მოდის თქვენკენ? ისევ ახალი ფლირტი. მოკლედ, ეს ფლირტი, ახალი პიროვნება, ერთი, მეორე, არჩევანი თქვენზეა. არჩევანი არის თქვენზე, უნდა გაიცნოთ ეს ადამიანები და არ უნდა შეგეშალოთ. გამოცდილება გაქვთ მიღებული. ბედის ბორბალი ამოვიდა. აბა მოდით ნახოთ, საით დატრიალდება ეს ბედის ბორბალი. გადაწყვეტილების მიღება გიჭირთ ძალიან, ძალიან გიჭირთ. აი ფიქრობთ აი ამ ორ ადამიანზე. აქედან ამ ორიდან ერთი განსაკუთრებულად ფიქრობს თქვენზე. თქვენი იღბალი თქვენს ხელშია ჩემოკარგო, მოკლედ და კონკრეტულად. თქვენი იღბალი არის თქვენს ხელში. თქვენ თვითონ უნდა გადაწყვიტოთ თქვენი ბედი. ადამიანები ამოდიან და მიდიან. მოფლირტავე მამაკაცები შემოდიან და გადიან ისევ. რაღაცნაირად, რაღაცა უშლის ხელს მათ. და აი ნახეთ ბედნიერება. ბედნიერება, რომელიც მოდის და კარი არ უნდა დაუხუროთ. აბა ვნახოთ ახლა ამ ბედნიერებას როგორ მიიღებთ თქვენ. აი ბედნიერება, რომელიც მოდის უახლოვეს მომავალში. ვნახოთ აბა. თქვენ თავარია შეამჩნიოთ ეს ბედნიერება და კარი არ მიუხუროთ. აბა ვნახოთ როგორ შეხვდებით თქვენ ამ ბედნიერებას. საკურთხეველი ჩანს. ეს ბედნიერება თქვენ მიგიყვანთ საკურთხეველამდე. კი. ბედნიერება, რომელიც მამაკასთან არის დაკავშირებული. დაოჯახება ჩანს თქვენი, აი ნახეთ. აი. საკურთხეველი და ეს ბედნიერება, რომელიც მოიჩქარის თქვენკენ. ახლა მე მინდა განვავწო ცოტა. ცოტას განვავწობ ახლა ამ ინფორმაციას. ჩავეკითხოთ. რას მოგიტანთ ეს ბედნიერება, მოკლედ და კონკრეტულად, და როგორ შეხვდებით თქვენ ამ ბედნიერებას, როგორ შეხვდებით? ნახოთ. ახალი ურთიერთობა, ახალი ბედნიერება, ახალი ლტოლვა. მიზნის მიღწევა, მაგრამ რაგორი რაღაცა, იცით? უფრო მეტად კმაყოფილება ჩანს აქ, მაგრამ ცოტა რაღაცა უკმაყოფილებებიც არის. მაგრამ მცირედ. ცოტა შეიძლება დანაკარგი იყოს. რაღაც დანაკარგი. შეიძლება ეს იყოს ემოციებთან დაკავშირებით. შეიძლება ფინანსებთან დაკავშირებით. არა, ეს შეივსება ყველაფერი, ეს დანაკარგი ფინანსები. მეორე ხარისხოვანია ამ შემთხვევაში, თავარია რომ ბედნიერება ჩანს აქ. ბედნიერება პრიორიტეტი არის აქ, თქვენი ბედნიერება, თქვენი დაოჯახება. ხოლო რაც შეეხება ფინანსებს, ფინანსები შეივსება მალევე. და ერთი არკანიც ამოვიღოთ. ნახეთ, ბედნიერების არკანი. ეს არის წარმატებული პიროვნება. წარმატებული, რომელიც არის აი თავის საქმეში მაგარი. სხვათა შორის აი ეს პიროვნება ზუსტად აი აქ ამოვიდა თქვენთან, აი ამ თქვენს არკანზე.
ზურგშექცევით იყო რაღაცა პერიოდი თქვენს მიმართ და ეს ჩანს მოტრიალებული. მე მგონი სავარაუდოდ ეს მამაკაცია, რომელიც გვერდი დგას თქვენს თქვენთან საკურთხეველთან. მე ესე ვფიქრობ. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი რა საოცარი არკანები ამოვიდა დედა. რა საოცარი, ამას შეხედეთ. ესე იგი, შეგიძლიათ დასკრინოთ თანმიმდევრობით, ეს ხომ არის ბედნიერება, რომ მოდის და საკურთხეველი აკერხო? ეს ერთი წვლილი. მეორე, ურთიერთობის აწყობა და ეს თქვენ გაძლიერებული ფინანსურად. მეორე, მესამე, ამას შეხედეთ, სიძლიერე, ფინანსური სიძლიერე, ენერგიები, ენერგეტიკული მუხტი, პიროვნება, რომელიც ზურგშექცევით იყო მანამდე, მაგრამ სავარაუდოდ ეს არის ეს. მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. მოდით აბა დავაზუსტოთ. ეს ვინ არის? ეს არის ის პიროვნება, რომელიც საკურთხეველთან დგას თქვენს გვერდით, თუ სხვა პიროვნება, რომელიც ზურგით არის? აბა ვნახოთ. შეიძლება ეს თქვენ იცით, ვინც არის აი ეს ზურგით ეს პიროვნება. აბა ვნახოთ, ვინ არის აი ეს პიროვნება. ეს პიროვნება ნახეთ ამოდის ძალიან მკაცრად. აი როგორ ნახეთ, ორი პატივმოყარე. მე მგონი სავარაუდოდ აი ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან გადის უფრო. აი ზურგშექცევით ვინც არის. ესე იგი თქვენი დაოჯახების მერე ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. ეს მამაკაცი გადის თქვენი ცხოვრებიდან. ნუ თქვენ თვითონ უშვებთ რაღაც, აი ესეთი ისტორია და ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. მაგრამ რაც მართალია, მართალია, ძალიან კარგი არკანები ამოვიდა თქვენთვის. ნახეთ, აი ასეთი მომავალი მოდის თქვენთვის. აი ასეთი ფინანსურად წარმატებული, კარიერაში გაძლიერებული, საკურთხეველი, ოჯახის შექმნა, მეტი რა გინდათ? საუკეთესო ინფორმაცია, საუკეთესო. რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო? აი ამ საჩუქარს გიმზადებთ ჩემო კარგებო. დასკრინეთ, შეინახეთ, ეს იქნება ერთგვარი პროგრამა თქვენთვის, რომ იმუშაოს ამან. თქვენს წინაშე გაიშალა ტარო რაიდერი, ეს იყო საჯარო გაშლა. კიდევ და კიდევ გიმეორებთ, ეს იყო საჯარო გაშლა და გარანტიას არ ვიძლევი და ვერც მოგატყუებთ, რომ ეს ყოველ თქვენ თაგამზე ასრულდება ეს ინფორმაცია. ეს თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისედაც რეზონირდა, ვის სიტუაციას მიესადაგა, რა გენიშნათ. ეს თქვენ თვითონ მიხვდებოდით ამას. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია, როგორც მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთაც წერია ეს ინფორმაცია, აპლიკაციებიც წერია, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, სადაც მოგესურვებათ ვიდეოზარით დაგირეკავთ დანიშნულ დროზე თქვენ დასვათ შეკითხვებს, რაზედაც გნებავთ, სხვადასხვა სიტუაციებზე, სხვადასხვა ადამიანებზე, ვისთან იმეგობროთ, ვისზე დაქორწინდეთ, ვისზე დაოჯახდეთ, რაზედაც გნებავთ, წახვიდეთ თუ არა საზღვარგარეთ სამუშაოდ და ასე შემდეგ. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა არის ფასიანი და ამას მოგახსენებთ პირადად, როცა დამეკონტაქტებით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. და დავთქვათ დრო, საათი. და თქვენთვის გაიშლება ტარო ვიდეოს არის საშუალებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა
და დაე ისეთი საჩუქარი მოემზადებინოს თქვენთვის სამყაროს, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.